კანონმდებლობით ზუსტად განისაზღვრა მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე პირის მიერ სამშენებლო მომსახურებით მიღებული შემოსავლის დაბეკვრის რეჟიმი. ამასთან 2025 წლის პირველი თებერვლიდან მცირე ბიზნესის გადამხდელების მიერ სამშენებლო მომსახურების გაწევა იბეგრება საერთო წესით. მეტი ინფორმაციის მიღების მიზნით თემაზე სასაუბროთ შემოსავლების სამსახურისა და ბიზნეს პარტნიორის ყოველკვირეული რუბრიკის სტუმარია ლაშა კობერიძე, შემოსავლების სამსახურის იურიდიული დეპარტამენტის უფროსის მოადგილე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გაცემაში სტუმრობისთვის. ამ თემაზე ძალიან ბევრი კითხვა იყო, მათ შორის ჩემს გარშემოც უკითხავთ, ამიტომ ძალიან საინტერესო ეხლა მათ გავცეთ პასუხები და შესაბამისად მივაწოდოთ ამ საკითხთან დაკავშირებით მეტნაკლები ინფორმაცია. თავდაპირველად რა ცვლილებაზეა საუბარი, რაც შევიდა ძალაში და შესაბამისად მერე უკვე გავყვეთ აი ამ მთლიანობაში ამ პროცესს. ამიტომ თავდაპირველად დავიწყოთ ჩვენი საუბარი ამ ცვლილების მეტი განმარტებით. კი ბატონო, დიდი მადლობა ძალიან პირველ რიგში მოწვევისათვის, ყოველთვის კარგია, როდესაც ხდება ინფორმაციის ესე ფართო აუდიტორიისთვის მიწოდება, გაცნობა და უფრო დეტალები შეგვიძლია რომ ჩავშალოთ და გზადაგზა კითხვა-პასუხშიც ბევრი დეტალს გავცეთ პასუხი. მართალს ბრძანებთ, დიახ, იყო სიტუაცია, როდესაც საერთო წესით, ანუ ცვლილება შევიდა დეკემბერში, მაგრამ ამოქმედება მიიღო 2025 წლის პირველი თებერვლიდან, რომლის მიხედვითაც განისაზღვრა კონკრეტული საქმიანობები და ამ საქმეებიდან მიღებული შემოსავლები, რომლის მიხედვითაც ეს საქმიანობები არ იბეგრება სპეცრეჟიმით, რომელიც მოიცავს მეწარმე ფიზიკურ პირების შემთხვევაში მცირე ბიზნესს და მოხდება მათი საერთო წესით დაბეკვრა. ეს არის ერთგვარი ცვლილება, ოღონდ აქ განმარტება მინდა შემოვიტანო, რომ მსგავსი საქმიანობები მეხუთე დანარჩ 95 მთავრობის დადგენილებაში შევიდა და უკვე არსებობდა კონკრეტული საქმიანობები და ესეც უბრალოდ დამატება მოხდა ამ ნაწილში საქმიანობაზე 95 დანარჩი, 95 დადგენილების მეხუთე დანარჩი და დამატებით დაემატა იმ მშენებლობასთან დაკავშირებული მომსახურებები. მაშინ ახსნათ რა მიზანს ემსახურება და რატომ გახდა ამის დამატება საჭირო? კი ბატონო, რამოდენიმე მიზეზი აქვს ამ ყველაფერს. ერთი, რომ საკითხის შესწავლიდან გამომდინარე, ორად გავყოფდი ამ მიზეზს. პირველი, საქმიანობები უკვე არსებობდა პრაქტიკაში, რომელიც არ იბეგრება სპეცრეჟიმით და ის გასული არის მცირე, ესე რომ ვთქვათ, ბიზნესის დასაბეგრი შემოსავლების მცნებიდან და იბეგრება საერთო ჩვეულებრივი წესით და შესაბამისად ამ ნაწილში საქმიანობა დაზუსტდა, დაემატა ერთი. მეორე, იყო რიგი შემთხვევები, როდესაც შესაძლო არის ეს ბუნდოვანება გადასახადის გადამხდელების მხრიდან გამოყენებული ყოფილიყო, მაგალითად, გადასახადის განაწილობრივ თავის არიდების კუთხით, ან რაიმე გაურკვევლობები. თავს არიდებდნენ, ანუ ცდილობდნენ ამის გამოყენებას. მათ შორის ეგ დეტალი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი მიზანი ამ ნაწილში იყო. კი ბატონო, თავისებურად ბუნდოვანების ნაწილიც, გაურკვევლობის ნაწილიც იყო ამ ნაწილში, ვიღაცა ბოროტად იყენებდა გადასახადის გადამხდელიც, მაგრამ ის საქმიანობები უკვე არსებობდა, პრაქტიკა რაღაც ნაწილში არსებობდა და იმას მოერგო უკვე კანონმდებლობის ნაწილს. კიდევ ერთი განმარტება რომ მივცეთ, რა სახეობებზეა საუბარი ამ ჩამონათვალში, ანუ ვის ეხება და რას ეხება? კარგი კითხვა. დიახ, ეს არის 95 შევიდა სამი საქმიანობის სფერო, ძირითადად რომელიც უკავშირდება მშენებლობას. ეს არის საქმიანობის ეროვნული კლასიფიკატორი, ეს არის სტატისტიკის ეროვნული სამსახურის დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც ეკონომიკური საქმიანობის სახეებია განსაზღვრული. მოიცავს სამ ჯგუფს. ეს არის 41-2, 42 და 43, ესე რომ ვთქვათ, განყოფილებები და მასში შედის თითქმის ყველანაირი მშენებლობა. ეს შეიძლება იყოს საცხოვრებელი სახლების მშენებლობა, საცხოვრებელი ნაგებობების მშენებლობა, არასაცხოვრებელი მიზნით, სპეცმშენებლობები შეიძლება იყოს კომერციული ფართები, არ ვიცი, ნებისმიერი გზა, მოპირკეთება, ნიშანდება, თუნდაც განათებები, როგორც ერთბინიანი, ისე მრავალბილიანი სახლები და ასე შემდგომ. ყველა ის, რაც მშენებლობას და შენობა ნაგებობის ის, ესე რომ ვთქვათ, სრულყოფილებას. აქ საინტერესო შემოდის კიდე ერთი კითხვა. იმ შემთხვევაშიც ხდება, დაუშვათ ამ საქმიანობის ამ მიმართულებით დაბეგვრა, როდესაც კონკრეტული მცირე მეწარმე რეალურად მომსახურებას გაუწევს არა იურიდიულ პირს, არამედ გაუწევს ფიზიკურ პირს. ანუ ამ შემთხვევაში პირობითად მე რომ გამიწიოს ვიღაცამ მომსახურება ამ ნაწილში. მაგ შემთხვევაშიც მოქმედებს ეს რეგულაცია? მართალ ვზანებთ. არა, მოდი დაუკონკრეტოთ ეს ცვლილება. აღნიშნული საქმიანობები თუ მცირე ბიზნესი უწევს საწარმოს, ორგანიზაციას ან მეწარმე პირებს, ანუ მარტივად რო ვთქვათ, თუ ეკონომიკურ საქმიანობის განმახორციელებელ პირებს ემსახურება, ამ ნაწილში ის იბეგრება ჩვეულებრივი წესით, ხოლო თუ ის თქვენ გაგიწევთ იგივე მეც სახლში ყველას გაგვეკეთებია რემონტი, შეღებვა იქნება, დიახ, ზუსტი კითხვა იყო, ანუ მაგ ნაწილში მას არ ეხება. შესაბამისად ის ისევ რჩება 1%-იან დაბეგვრაზე და ისარგებლებს იგივე ბენეფიტებით და შეღავათებით, რაც მართლაც აი ამ უნიკალურ მცირე ბიზნესის დაბეგვრის რეჟიმს აქვს. შესაბამისად ამ ბენეფიტებს კვლავ გამოიყენებს, ეს თუ იქნება არაეკონომიკური პირისთვის გაწეული მომსახურება. ხო, აქ კიდე ერთი ნაწილია თვითონ რადგან მცირე ბიზნეს თქვენთანაც ახსენეთ ახლა ეს ფრაზა მცირე ბიზნეს განსხვავებული დაბეგვრის რეჟიმი აქვს რეალურად აი ეს კორელაციაში ერთად როგორ ჯდება და რეალურად როგორ იბეგრება მაშინ დაბეგვრის რა მექანიზმი გამოიყენება ამ კონკრეტული მცირე მეწარმისთვის რომელიც მშენებლობის ნაწილში დაუშვათ საქმიანობს. კი ბატონო, გაჩნდება ეკითხვაც. შევხედოთ, ესე იგი გამოვიდა რომ მე ერთ პატარა დამატებას გავაკეთებ აქვე რომ ეს შემოსავალი რომელიც სპეცრეჟიმით არ დაიბეგრება და საერთო წესით იბეგრება, ანუ ცვლილების ამოქმედების საქმიანობები რაც არის, ერთი უნდა გავითვალისწინოთ რომ აღნიშნული არ მოქმედებს მცირე ბიზნესისთვის დადგენილი 500,000-იანი ლარის ზღვრის გაანგარიშებაში. ანუ მე მცირე ბიზნესი კვლავ არ ვრჩები, ვაკეთებ საქმიანობას, უბრალოდ აქედან ამ ცვლილების შედეგად დამოქმედებული საქმიანობების ფარგლებში ვეწევი ისე მცირე ბიზნესს და პარალელურად შეიძლება მცირე ბიზნესი გავწიო სხვა, მათ შორის თქვენი წინა კითხვის პასუხად რო ვთქვა, ნებისმიერ ფიზიკურ პირთან მიმართებაში რემონტში, იქ იმ ნაწილში რომელიც გავწიე ეკონომიკურში ვიბეგრები ჩვეულებრივი საერთო წესით 20%-იანით თავისი გამოქვითვებით და ამ ნაწილში 1%-იანი შეღავათით. ამიტომ მე შესაძლებელია ერთდროულად მქონდეს ორივე შემოსავალი, 1%-იანიც და ჩვეულებრივი წესით დაბეგვრადი შემოსავალიც. დიახ. აი თვითონ ინფორმაციის კუთხით რამდენად შეიძლება რომ ჩვენ ხო საუბრობთ მცირე მეწარმეებზე, რომელთაც განსხვავებით მსხვილი კომპანიებისგან შესაძლოა საერთოდ არ ყავდეთ ბუღალტერი, ან ყავდეთ პერიოდულად რამდენიმეს ერთი და აი ცოტა რთული მექანიზმი ხომ არ არის ამ ნაწილში და რამდენად შეიძლება რომ შემოსავლების სამსახური ამ მიმართულებით პირობითად მინიმუმ კონსტატაციის კუთხით დაეხმაროთ, იმიტომ რომ რეალურად დაბეგვრის ორი რეჟიმი უწევს, ხო? ანუ ორი მიმართულებით იბეგრება და ამიტომაც საინტერესო კიდევ უფრო მეტად ავუხსნათ რა შემთხვევაში მოხდება ერთით, რა შემთხვევაში მეორე და თუ დაუშვათ პირობითად მაინც ვერ იქნება გარკვეული პრობლემი, აი ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება რომ შემოსავლების სამსახურმა მათ ან კონსულტაცია გაუწიოთ, ან შეცდომის შემთხვევაში რა ხდება? კარგით, გასაგები არის კითხვის შინაარსი. ნახეთ, ერთ მცირე მეწარმეების ინტერესებიდან გამომდინარე გამოვიდე და ამიტომაც მაქსიმალურად მინდა რომ მეტი ინფორმაცია მივცეთ. გულსხველად მინდა რომ მაქსიმალურად ჩავშალო და დეტალებიც, მათ შორის რაც არის, იმასაც გავამახვილოთ ყურადღება და პირიქით მადლობა ამ ჩაშლისთვის. ნახეთ, როგორ რაღაც არის. დღის მდგომარეობითაც სანამ 2025 წლის 1 თებერვალს ცვლილება ამოქმედებოდა, მცირე ბიზნესს უკვე ჰქონდა ორი ტიპის შემოსავალი. მოდი ესე მარტივად დავყოთ. ანუ ჩვეულებრივი რეჟიმით დაბეგვრისთვის გათვალისწინებული შემოსავალი და სპეცრეჟიმით გათვალისწინებული შემოსავალი. ანუ ის ამ კუთხით უკვე გამიჯნას აკეთებდა მაგალითისთვის მცირე ბიზნესი, რომელიც იჯარიდან იღებდა შემოსავალს, ის ისედაც ბეგრავდა 5-იანით ან 20-იანით. ნუ გააჩნია ვიზე ქონდა მიქირავებული ავტომობილის იჯარაზე, აქტივების ნამეტზე, დივიდენდი, როიალტი, პროცენტი, ეს ყველაფერი იბეგრებოდა ზუსტად იმ წესით, რაც ეხლა შემოვიდა 2025-დან სამშენებლოზე. ამიტომ გადასახადის გადამხდელს კარგად რო დაიცვას, ეგრეთ ვთქვათ, და საგადასახადო ვალდებულებას სწორად შეასრულოს, ორი ფუნქცია უნდა გამიჯნოს. მე უნდა გამიჯნოს რა არის ჩვეულებრივი რეჟიმით დაბეგვრას მიღებული შემოსავალი და ამის ნუსხა გამოქვეყნებულია დევს დოკუმენტის საჯაროა 415 დადგენილება მთავრობის და იქ არის დეტალურად გაწერილი და იგივეს გააგრძელებს, რასაც აკეთებდა, უბრალოდ დამატებით მოუწევს გაითვალისწინოს, რომ მშენებლობას თუ ეკონომიკურ სუბიექტს გაუწევს, იქ 20 დაიბეგრება და იმ 11 სახეობას, რაც აქამდე უკვე არსებობდა, რომელიც ჩვეულებრივით იბეგრებოდა, ეს მე-12 ნაწილი მიემატა. სხვა დანარჩენ შემთხვევაში არ იცვლება მისთვის არაფერი და ისევ იმ ბენეფიტებით სარგებლობას გააგრძელებს, რასაც აღნიშნული რეჟიმი ითვალისწინებს. ერთ პატარა დეტალს აქვე დავამატებ, რომ აქ ასევე ერთადერთი დეკლარირების მომენტი შემოდის, რომ ეს რომ მცირე ბიზნესი, რომელიც ჩვეულებრივი წესით იბეგრება, ის ადეკლარირებს წლიურად, ესე რომ ვთქვათ, და იხდის შემდეგი 2025-ის ვალდებულებებზე გადაიხდის 2026 წლის, ესე რომ ვთქვათ, 31 მარტის ჩათვლით, 1 აპრილამდე და მეორე ნაწილი. თუ ის სპეცრეჟიმით დაბეგვრას საქმიანობას განახორციელებს, მაგალითად არაეკონომიკურ სუბიექტს გაუწევს მომსახურებას, ის შემდგომისთვის 15 რიცხვამდე აგზავნის დეკლარაციას და ადეკლარებს ამ მიღებულ შემოსავლებს ბრუნვიდან. აი ესა ამაში განმასხვავებელი. კი ბატონო. და კითხვები თუ გაუჩნდებათ შემოსავლების სამსახურთან კონსულტაცია თუ შეუძლიათ? კითხვები გაჩნდება, იყო პარალელურად აღნიშნავ, რომ ცვლილებიდან გამომდინარე თებერვალში როგორც კი შევიდა ცვლილება, შემოსავლების სამსახურმა მეთოდოლოგიის დეპარტამენტმაც კი შეძლო იყო ჩატარებული ღირაკარის დღეები, შეხვედრები, მათ შორის აღნიშნული თემები ფართო მასისთვისაც გაეცნოთ, დაეგზავნათ საერთო შეტყობინებებიც მაგ ნაწილში, მუშაობს სატელეფონო ცენტრი და ყოველთვის შეუძლიათ პასუხების მიღება, ასევე არის საკონსულტაციო მიმართულებები და ნებისმიერ დროს შეუძლიათ ამ კითხვებზე მიმართონ. მათ შორის არაერთგზის ინფორმირება გადამთილებთანაც დიახ განხორციელდა ძალიან ხშირად. და კიდევ ერთი ნაწილი, რომელსაც ასევე აუცილებლად მინდა შევეხო, რეალურად დაკრძალული საქმიანობის ჩამონათვალია საკმაოდ ისეთი ხო ვრცელი. აი ამ შემთხვევაში როგორი მოქმედებს მცირე მეწარმეებისთვის დაუშვათ ამ ცვლილებით გათვალისწინებული ვალდებულებები, რაიმე ტიპის პრობლემას უქმნის თუ არა? გასაგებია, აბსოლუტურად სწორი კითხვა არის. ნახეთ როგორ რაღაც არის, მეც შემხვედრია ძალიან ხშირად პრაქტიკაში ანალოგიური კითხვები, პრაქტიკულად არა, არ იმოქმედებს აკრძალული საქმიანობები, რაც მცირეს არ შეუძლია და სტატუსს უზღუდავს. ესენი გამომიჯნულია ცალკე, ძირითადად მან შედის ისეთი საქმიანობები, რომლებიც ნებართვას, ლიცენზირებას საჭიროებს, სავალუტო ოპერაციების განხორციელება ან აქციზური საქონლის წარმოება, შედარებით ესე ვთქვათ, მსხვილი საქმიანობები და ეს ნაწილი კვეთაში არ არის, ანუ არ გქონდეს იმისი შიში ან მოლოდინი, რომ რამეზე იქონიებს გავლენას. მე აკრძალულთან კავშირში არ არის ეს, აკრძალული დგას ცალკე და ამ ნაწილში ის ჩვეულებრივი რეჟიმით დაიბეგრება, უბრალოდ განაკვეთი შეიცვალა ამ ნაწილში, ესე რომ ვთქვათ, შედარებით უტრირებული. და ჩვენი საუბრის ბოლოს კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ ერთგვარად შეჯამება რომ გავაკეთოთ, ვის ეხება, რას ეხება და რა უნდა იცოდნენ, აი მთავარი რაც უნდა იცოდნენ იმისთვის, რომ დავუშვათ აი ამ ახალი ამოქმედებული ცვლილებების მერე თუ კიდევ ვინმე რამე კითხვა აქვს ამ მიმართულებით, მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია რომ მიიღონ, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ თვითონაც ახსენეთ, რომ შეხვედრებიც და დაუშვათ ამ მიმართულებით კომუნიკაციაც უფრო აქტიური უკვე განხორციელებულია. კი ბატონო, ძალიან შევამჩნევთ, რომ აი ძალიან არის გადამხდელთა განათლება გაზრდილი ბოლო წლებში განსაკუთრებით, მათ შორის კითხვებზეც აესახება მომართვიანობის ნაწილზეც და ამიტომ უკვე სისტემატურ რეჟიმში გადავიდა თუნდაც შემოსავლების სამსახური აი ამ კომუნიკაციაზე, როგორც წერილობით, ისე ზეპირად, ისე ღია კარი შეხვედრებისგან. ეს ისევ გრძელდება, მუშაობს, კიდევ ბევრჯერ იქნება ამ თემებზე შეხვედრა და გაკეთდება. მაგის გარდა, როგორც აღნიშნეთ, საკონსულტაციოზე წერილობითი ფორმით იქნება პასუხის აღება თუ სატელეფონოზე ზეპირი ფორმით, ნებისმიერ დროს შეუძლიათ რომ მომართონ გადასახადის გადამხდელებმა და ამ საკითხებზე უფრო მეტი დეტალებით ისინი მიიღებენ წერილობით ან ზეპირ პასუხს, როგორც თვითონ გადაწყვეტენ. ერთი რჩევის სახით ვიწყოდი, რომ საქმიანობა კონკრეტულად რა გადის ამ ეკონომიკური საქმიანობის სახეებში და რა ვარდება ამ კლასიფიკატორში, ძალიან კარგი იქნება თუ ფაქტობრივ გარემოებებს ზუსტად დააზუსტებენ და ამ ფაქტობრივი გარემოებები ზუსტად გაარკვევენ გადამხდელები თუ ამ საქმიანობის რომელ განყოფილებაში ვარდება მეტი საქმიანობა. თუნდაც იგივე სტატისტიკის სამსახურში მიმართვისთვის და მიქიდან შესაბამისი პასუხის აღებისთვის, რომ გარანტირებულად ზუსტად იცოდეს მისი საქმიანობა ამ რეგულაციებში, ახალ რეგულაციაში ვარდება, ექცევა თუ არ ექცევა. ამას ექნება დიდი მნიშვნელობა და სხვა მხრივ შემოსავლები ყოველთვის მზადაა და ღია აბსოლუტურად ყველა კომუნიკაციის. და ასევე მინდა ვიკითხო, რა საჯარიმო სანქციები არის და რა შემთხვევაში პირობითად თუ გადასახადის გადამხდელმა სწორად ვერ გადაიხადა ამ შემთხვევაში კანონით დადგენილი საურავები. გასაგებია კითხვა აბსოლუტურად. ნახეთ როგორ რაღაც არის ამ ნაწილში ტიპიურად არანაირი ესეთი სპეციალური ჯარიმის მუხლი ან სპეციალური სამართალდარღვევის რაღაცა ოქმით არ იწერება. უბრალოდ შეიძლება მოყვეს ის მაქსიმალურად, რომ თუ მე ჩავაგდე ჩემი შეღავათიან დაბეგვრაში და 1%-ით გადავიხადე და დავუშვათ 1000 ლარზე გადავიხადე 10 ლარი ბიუჯეტში, რისკი შეიძლება იმის, რომ საქმიანობა ვერ გამსაზღვრეს სწორად და დავბეგრე ერთის ნაცვლად 20-ით, მე ძირი გადასახადი, რაც მეკუთვნოდა 1000 ლარზე 20%, ოღონდ აქ გავითვალისწინოთ, რომ 1000 მცირე ბიზნესი იხდის 1000 ლარის 1%-ს და პირდაპირ ბრუნვიდან და როდესაც ჩვეულებრივით ვიბეგრები 1000 უნდა გამოვაკლო ჩემი გაწეული ხარჯები, რაც გავწიე, სხვაობა რაც დამრჩება ყველა ხარჯის გათვალისწინებით, იმის შემდგომ 20%. აი ამ 1%-იანსა და ამ ხარჯების შემდგომ დარჩენილ 20%-იანში თუ იქნება განსხვავება, აი ეს სხვაობა დამერიცხება ბიუჯეტში გადასახდელად, რაც შეიძლება მაქსიმუმ ხდეს და მასზე გავრცელდეს დეკლარაციაში თანხის შემცირების ჯარიმა. აი ეს ჯარიმები მერყეობს შეიძლება იყოს 10%-იანიდან მაქსიმუმ 50% შემცირებული თანხის. ეს ძალიან დიდი მადლობა ამ მომწურავი ინფორმაციისთვის, მე დარწმუნებული ვარ, რომ მაქსიმალურად მეტნაკლებად მივეცით ეს ინფორმაცია, რომელიც მეწარმეებს სჭირდებოდათ. ლაშა კობერიძე იყო ბიზნეს პარტნიორის პირდაპირი ეთერის სტუმარი.